Bolori celi cripto industriei suis gamotsuebita da sirstulebit asavse iqo. Upro konkretulad rom tvka drois mokle monakoetshi industriei sarto kapitalizatsia titkmis 1 trilioni dollari chemtsirda rats varnis 50% iari machvenebelia. Gakotrabebit kollapsebita da hakeruli shetavebit asavse celi agretve gansakutrabit gamorcheuli taglituri shemtkhovebis uchvelod didi raodenobit iqo. Gasul 24-shi Montenegroshi qvelaze mashtaburuli taglituri proektis Terra Luna-s damfuznebeli Dokvoni daakaves. Interpolis mier საერთაშორისო ძებნელად იყო გამოცხადებული. Მას ბრალად ედება მასშტაბური თაღლითური სქემის ორკესტრება და მომხმარებლების თითქმის 50 მილიარდი დოლარი დაზარალება. Შეგახსენებთ, რომ გასულ წლის მაისში ტერა სტეიბლკოინმა წარმოსწორობის 1 დოლარიანი წარდელი დაკარგა და კრიპტოვალუტამ ჩამოშლა დაიწყო, რასაც შემდეგ უკვე მისი მხარდაჭერი კრიპტოაქტივის ლუნას კოლაფსიც მოჰყვა. Გარდა ინვესტორებისთვის მიყენებული პირდაპირი ზარალისა, Terra Luna-s kollaps kriptobirzhaze dominuseburi negativuri efektits moqva. Რამაც რამდენიმე სხვა კომპანიის გაკოტრებას სამწუხაროდ გამოიწვია. მიმდინარე კვირა კრიპტო ინდუსტრიისთვის მხოლოდ ამოვლენით არ იყო გამორჩეული. Ამას გარდა ამერიკის საფონდო ბირჟების მარეგულირებელმა კომისიამ ბაზრის მანიპულაციისა და თაღლითობის ბრალდებით კრიპტო კომპანია ტრონის დამფუძნებელს ჯასტინ სასაც უჩივლა. Კომისიის განმარტებით ტრონის გუნდი ხელოვნურად ზრდიდა კრიპტოაქტივების ფასს, რითაც მომხმარებლებს ინვესტირებისკენ უბიძგებდა. გარდა ამისა, ისინი აქტიურად იყვნენ ჩართულნი არალეგალურ მარკეტინგ სქემაში. Companiis mie dakhiravebuli influencerebi socialur kselebshi artselebnen postebs imis shesakheb rom troni urisko investitsia da strafi gamdidrebis realuri sashvaleba iqo rats ratkmaunda sinamdules ar sheesabameboda. Tronis gunds agretve bralatedeba aralegaluri transaktsiebis gankhortsileba, pulis gatetreba da investorebistvis zaralis miqenebats. Taglithebis chempionat mains sabolo jamshi kriptobirzhe FTX-is damfuznebeli Sam Bankman-Fried-i unda chaitvalos, romelis amjamats shinapatimrobashia. Kriptobirzha FTX-is gakotrebis shemdeg bazridan daakhlobit 40 milliardi dollaris aktivebi gakhra. Martale New York-is sasamartlom Bankman-Fried-i 250 millioniani giraos aratslos shinapatimrobashi gaushva, tumsa mosamartle mains daasqva rom is cheshmaretit aghliti iqo. Gada zemoxsenebuli proektebisa bolo 2 tsilis gamalobashi gakotrebis gamotsxadeba moutsia randomime sva kriptokompaniasas, mat shorisa 3AC, Voyager Digital, Celsius da Core Scientific. Gheorghe, ra იწვევს ამ კომპანიების გაკოტრებას, რა არის მიზეზები და შეგვიძლია ვთქვა თუ არა რომ ისინი თაღლითურ სქემებში ნამდვილად მონაწილეობდნენ. Giga, პირველ რიგში უნდა გავმიჯნოთ, ჭეშმარიტად თაღლითური სქემები უბრალოდ ცუდი კრიპტოპროექტებისგან. კრიპტოპროექტების უმეტესობა და მათი რაოდენობა უკვე 15000 აღწევს. Თავისი არც თაღლითური არ არის, თუმცა მათ არ აქვს გაკეთებული შესაბამისი რისერჩი, იქ არ არის ჩადებული რისკის დაზღვევის მექანიზმები და სწორედ ამიტომაც სულ მცირედი ხარვეზის აღმოჩენის შემთხვევაშიც ჰაკერები მათ სისტემაში აღწევენ, ჰაკავენ და შესაბამისად პროექტიც ქრება ბაზრიდან. ამას გარდა არსებობენ ისეთი პროექტები, რომლებიც თავიდანვე ფუნდამენტურად, ასე ვთქვათ, შეიძლება ჩაითვალოს, რომ ფინანსურ პირამიდის შინაარ შეიცავენ, მსგავსი იყოს სწორედ Terra Luna, რომლის დაფუძნებელიც უკვე დაკავებულია. Ანუ ასე ვთქვათ, კრიპტობირჟებზე ისეთ პროექტებში ინვესტირება, რომელიც თავისი არსით არის პირამიდის შემცველი, რა თქმა უნდა, სასურველი არ არის, თუმცა ამას მაინც მოქალაქეები და დამწყები ინვესტორები სწორედ იმიტომ დგავენ, რომ ასეთი კომპანიები საკმაოდ დიდ რაოდენობას ხარჯავენ აგრესიულ მარკეტინგზე, რეკლამებზე და ალბათ ყველას შეხვედრიათ YouTube-ში ან Facebook-ში ისეთი რეკლამა, რომელიც გპირდებათ, რომ სწრაფი გამდიდრება გარანტირებულია და სწორედ ეს არის ერთ-ერთი წითელი ხაზი, რომელიც მაშინვე უნდა აღვიქვათ, რომ სწრაფი გამდიდრება ამ სამყაროში არ არსებობს და მათ შორის, როდესაც პროექტი გაუგებარი გზებით გვთავაზობს სწრაფ გამდიდრებას, ეს დიდი შანსია, რომ სწორედ თაღლითობის სქემის შემცველი რაღაც უნდა იყოს. Gheorghe, არავისთვის არ არის საიდუმლო, რომ კრიპტო, როგორც ასეთ, როგორც მთლიანობა საქართველოში ძალიან პოპულარულია და მას ძალიან ბევრი ადამიანი იყენებს, მათ შორის ახალბედა ინვესტორი. Ამ ყველაფრის ფონზე რა შეგიძლია თქვა, თუ აი როგორ შეუძლიათ მომხმარებლებს თავი დაიცვან რაღაცა სქემ კრიპტო პროექტებისგან? Პირველ რიგში უნდა ჩატარდეს შესაბამისი კვლევა, როდესაც რაღაცაში ინვესტიცია ვძლებთ, აუცილებლად უნდა გავერკვეთ იმაში, რა პრობლემას აგვარებს ესა თუ ის პროექტი. თუ კი საკუთარ თავს ვერ პასუხობ ჩეკითხვაზე, რისთვის გჭირდება ეს კრიპტო ან ვის რაში ეხმარება, მაშინ დიდი ვარაუდია, რომ ის არც არავის არაფერში სჭირდება და მისი ღირებულებაც ერთ დროს ნული უნდა გახდეს. როდესაც გავაცნობიერებთ, რომ რაღაც კრიპტო მაგალითად რაღაც პრობლემას აგვარებს, ისე როგორც ეს ეთერიუმის ან ბიტკოინის შემთხვევაშია, მაშინ ნამდვილად შეგვიძლია მივიღოთ გადაწყვეტილება და ეს რისკი მოგებასთან შევაფარდოთ და ჩვენი გადავდგათ უკვე ეს ნაბიჯი, მაგრამ როდესაც მსგავსი რაციონალური ქმედება არ ხორციელდება, ანუ ვერანაირად ვერ პოულობთ პასუხს, მაშინ რა თქმა უნდა ასეთი პროექტისგან თავი შორს უნდა დავიჭიროთ. აგრეთვე კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ის არის, რომ როდესაც ვიგებთ, რომ რაღაც გვპირდება გარანტირებულ ამონაგებს, სწრაფ გამდიდრებას,
urisco investiția, se scuela peris, ore disciteli, troșebi, romeli, zdrula, dunășe, vam șniu, da, șe se vam ținam, ce biți gada, da. Ak sa interesuje si ce mare guri reblis roli rogori unda ihoz, še udzria tuara, mas mskausi šem tuve bi šiam ciroz, da sa ertot, še sa zrebelia tuara, raime sahis, še zgudu ebi stadze seba. Ამეთ აბზე მარეგულირებლებს სოფლიოს მასშტაბით ნამდვილად არ აქვთ იმის პერკეტი და საშუალება რომ ადამიანებს აუგზავნონ რაში ჩადონ ფული ეს საკმაოდ რთულია რადგანაც ინვესტირების სხვადასხვა მეთოდი არსებობს და მათ შორის საქართველოში გავრცელებული ერთ-ერთი თაღლითური პროექტი რაც Tesla Video Media იყო ალბათ ყველას გსმენიათ იყენებდა სხვადასხვა ტიპის კრიპტოვალუტებს ტრანზაქციებისათვის მათ შორის სწორედ Tron-ი იყო ჩართული და Monero-ც საკმაოდ რთულად დასაჭერი კრიპტოვალუტები რომელთა იდენტიფიცირება და ამოღებაც ცენტრალური მარეგულირების მიერ პრაქტიკულად წარმოუდგენელია ერთადერთი რეალური გზა, რაც მარეგულირებლებს აქვს და ამერიკის შეერთებული შტატები და ევროკავშირი სწორედ ამაზე მოქმედებენ, არის კრიპტო ბირჟების გაკონტროლება. ამ შემთხვევაში კრიპტო ბირჟა ბაზარზე ერთადერთი დომინანტი მოთამაშე, პრაქტიკულად მხოლოდ Binance-ია დარჩენილი. თუ კი Binance-ს დაუწესდება შესაბამისი რეგულაციები, Binance-ის გუნდი იქნება მოტივირებული, რომ რაც შეიძლება ნაკლები თაღლითური პროექტი აღმოჩნდეს კრიპტო ბირჟაზე და შესაბამისად მომხმარებლებსაც აღარ ექნებათ არჩევანი ასეთ ფართო მასშტაბიან თაღლითობებთან და უკეთეს გაწყვეტ ლებსაც მიიღებენ იმედ მოქვს მაგრამ საბოლოოდ რომ ვთქვათ რომ ერთი მარტივი რეგულაციით კლიენტად მოგვარდება ინდუსტრია არა ასეთი მარტივი გამოსავალი სამწუხაროდ არ არსებობს ყველა ადამიანმა და მათ შორის მარეგულირებელმაც იქნება თუ მოხმარებელმაც სწორედ თვითონ უნდა გადადგას ეს რაციონალური ნაბიჯი